თუ გაზიარდა, მაინტერესებს იქნებ დამდასტურებ. Are gerarchas. I got Regularly must avoid this most of the pistachio, pepstache, saperis, intervenes, etc., la da horcelebis. Astored most of the biscceva the dacur visitam shop left a castle brebishete got gamoicotam, a seriously problem, epi, escahlat most of the time. Addicts problema, Mugerseni, but Chenia Halgas de Pupromet Adaria Mijajoli computer Utamash Ebze, Gadget Ebze, Ramat Gamuich, we are healthy problem, Madame Choris, Psycho Emotsuri, problem Ebim Aseve, Mumus Aulebi, Midrek Iliarianja, Arijans Arequabisk, and Nestored I am Sachi Roberts, Murgo Chenis Collis Project. პროექტი მიემართება ზოგადი განთლების ეროვნულ მიზნებს, ზოგადი განთლების შესახებ კანონს, უმთავრესი მიზანი გახლდათ მოსწავლეთა ცნობიერების დონის ამაღლება, ჯანსაღის კვების რეჟიმისა და სწორი ქცევის თვითრეგულირება ჯანსაღის ცხოვრების წესის პოპულარიზაციის გზით. Ბუნებრივია, რომ მოსალოდნელი შედეგები საკმაოდ ცივი ამბიციური ქონდა, რაოდენობრივი თვისობრივი შედეგები და აქვე მინდა აღნიშნო, რომ ის აქტივობები, რომლებიც განხორციელდა პროექტის ფარგლებში, ყველა თავისი მნიშვნელობით არის მდგრადი, თითოეული აქტივობა გახდა სკოლის კულტურის ნაწილი და ეს ბუნებრივია გაგრძელდება ება მომავალშიც ეს არ არის მხოლოდ ერთ დღეს ერთ წელში ჩატარებული აქტივობების მონახაზი. Უპირველეს ყოვლისა მინდა აღნიშნო, რომ ბუნებრივია პროექტმა დააფარა კომპლექსური დავალებების მიმართულება, რაც იმ თავითვე გახდა სასკოლო კურიკულუმის ნაწილი. Მდგრადობასთან დაკავშირებით მინდა აღნიშნო ისიც, რომ პროექტის მიზანი უპირველეს ყოვლისა მდგრადი განვითარების უმთავრეს მიზანს, ჯანმრთელობასა და კეთილდღეობას მიემართება, თუმცა ის სხვადასხვა მიზნებთან თანხვედრასაც ამჟღავნებს. Პროექტის განხორციელების ეტაპები იყო შემდეგი: პროექტის გაჩნობა სასკოლო საზოგადოებისთვის, სასკოლო საზოგადოებას მოიცავს მოსწავლეც, მშობელიც, მასწავლებელიც და მოკლედ ყველა აქტივობა, რომელიც განხორციელდა, კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, ეს არ ყოფილა მხოლოდ ერთ სეგმენტზე გათვლილი, ერთ კლასში გათვლილი, განხორციელდა ყველა კლასში. სკოლაში არის 1000-ზე მეტი მოსწავლე, 44 ფინანსური კლასი, შესაბამისად აი ესეთ ფართო მასშტაბებზე გვაქვს საუბარი. Შემდგომ აქტივობების განხორციელება, აქტივობების მონიტორინგი, განხორციელების მონიტორინგი მიმდინარეობდა რეგულარულად, პროექტის შედეგების შეფასება მოხდა და პროექტის დახურვა. Რატომ არის პროექტი წარმატებული? Არაერთგზის აღნიშნა თანამშრომლობითი კულტურის გაზრდა. Ჩვენი სკოლა, საკმაოდ ჩვენი სკოლის ძლიერ მხარეთ შეიძლება ჩაითვალოს თანამშრომლობითი კულტურა. Არა მხოლოდ ერთი კათედრის ფარგლებში, არამედ კათედრათა შორის დამრიგებლების კოორდინირებული მუშაობა ძალიან საინტერესო ამ
ცრულებით, ანუ ასევე ამაღლდა ჯანსაღი ცხოვრების წესის შესახებ ცნობიერება მოსწავლეებისა და შეიქმნა მრავალფეროვანი რესურსები. იმ მასალას, რომელსაც მე თქვენ წარმოგიდგენთ, აქ ძალიან ძირი მასალა მაქვს წარმოდგენილი იმ მასშტაბური ღონისძიებებისა, რომლებიც განხორციელდა, იმიტომ გავითვალისწინეთ რეგლამენტი და დამსწრეთა. აი ეს კომპლექსური დავალებები, ხო, საქართველოს კავშირი კომპლექსურ დავალებებში უპირველესად აღნიშნა, თქვენ ახლა ხედავთ კომპლექსური დავალების ფარგლებში შესრულებულ პროდუქტებს, რუსული ბიოლოგია, ძალიან საინტერესო პლაკატები, პრეზენტაციები შექმნეს ბავშვებმა. ბუნებრივია, რომ ამ მიმართულებით, ხო, აი მინდა აღნიშნოს ეს საინტერესო ონლაინ თამაშები, ჩემი დღის რეჟიმი, რომელიც საინტერესო არის არა მხოლოდ ერთი ასაკის ბავშვისთვის, არამედ სხვადასხვა ასაკის ადამიანის. თუ უფროსები ძალიან სიამოვნებით თამაშობენ ამ თამაშს და მრავალჯერადი გამოყენების არის ბუნებრივია. სკოლის კულტურის ნაწილია, სკოლის ეზოზე ზრუნვა, მისი დასუფთავების აქციები, არაერთი აქცია, ხების დარგვის აქცია, რომელიც ჩვენ სკოლაში რეგულარულად ხორციელდება. ასევე ვიქტორინების მოწყობის მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობს, არაერთი ვიქტორინა მოეწყო ამ თემასთან დაკავშირებით და მოსწავლეების ჩართულობა ისე იყო ასევე მაჩდა. პროექტი გაცდა სკოლის ფარგლებს და ძალიან საინტერესო ფლეშმობი მოეწყო ქალაქ რუსთავის მერის წინ და ძალიან ფართო საინტერესო მნიშვნელოვანი გამოხმაურებაც ჰქონდა ამ პროექტს. ბუნებრივია, ადიქციის პრობლემას ვერ მოვერევით ჩვენ სპორტის, ხო, კომპლექსურ დავალებთან დაკავშირებით მინდა ისე ვთქვა, რომ ინგლისური და ბიოლოგია გაერთიანდა და ძალიან საინტერესო პროდუქტები შექმნეს ბავშვებმა. ჯანსაღი კვების პოპულარიზაციის მიზნით საინტერესო კომპლექსური დავალება განხორციელდა ჩემი ჯანსაღი მაცივარი. ბავშვებმა არა მხოლოდ მოკლედ აი ამ პროდუქტების შექმნით კვეთს მოგეხსენებათ, რა ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპები უნდა გავიაროთ და ბავშვების ფიქრის ნაწილად იქცა ჯანსაღი ცხოვრების წესზე ორიენტირება და ეს უკვე ფიქრობს პროექტის მნიშვნელობა. დამეთანხმებით, ადიქციის პრობლემას ვერ მოვერევით სპორტის გარეშე. კოვიდ პანდემიის პერიოდში სკოლაში გარკვეულწოდ ყველგან მინელებული იყო სპორტის მიმართულებით აქტივობების მოწყობა, მაგრამ როგორც კი ამ მიმართულებით სიტუაცია გამომჯობინდა, სკოლა კვლავ დაუბრუნდა თავის ჩვეულ რეჟიმს, არაერთი ღონისძიება მოეწყო. თქვენ ხედავთ, რომ აქ ჩართულები არიან არა მხოლოდ ბავშვები, არამედ მშობლები, მასწავლებლები და ძალიან მასშტაბური სახე ჰქონდა ამას. ამ ღონისძიებებს, აი გაზაფხულზე რეგულარად ფაქტობრივად ყოველ კვირას მიმდინარეობდა აღნიშნული ღონისძიებები და ეს სასიკეთო დაეტყოთ ჩვენს ბავშვებს, მშობლებსაც და მასწავლებლებსაც. მინდა აღნიშნო, რომ სკოლაში არის მოწყობილი საგამოფენო სივრცე, სადაც მუდმივად გამოიფინებოდა ხოლმე მოსწავლეების მიერ შექმნილი პროდუქტები, რაც საშუალებას იძლეოდა, რომ აი ამ პროექტის ფარგლებში განხორციელებული ნებისმიერი აქტივობის მომსწრენი ყოფილიყვნენ ბავშვები, მუდმივად დაკვირვებოდნენ ამას და სასიკეთო გეგმებით გამოეწყოთ. აი ძალიან მოკლედ ჩვენი სკოლის პროექტის შესახებ. ძალიან ბევრი საინტერესო აქტივობა განხორციელდა და უბრალოდ აქ ახლა თქვენ არ შეგაწყინეთ თავი. მადლობა ყურადღებისთვის.